იონეს გამოცხადების ყველაზე დიდი საიდუმლოებაა წინასწარმეტყველება, რომლის ახსნა საუკუნეების განმავლობაში იყო ყველაზე დიდი დავის საგანი. აპოკალიფსის ოთხი მხედარი: ჭირი, უბედურება, ომები, შიმშილი. თუ რას მოასწავებს ამ მხედრების მნიშვნელობა და გამოჩენა გამოცხადებაში, რომლის განმარტებაზე პრაქტიკულად მართლმადიდებლური ეკლესია საუკუნეების განმავლობაში თავს იკავებდა. Moklet, mogę salmę być mego breba, rogorc tchowet, kamekatewi na wideo, apokalipsis otm chedarse, asycaris, ta sana musiolo tito ulim chedris da chasiate bazegada wido dit, manam deminda, mogi co dot, da lajkot wideo, gamoj cerot archida, surulis siem tchowasi da donatot, donacja romeli, ciemdek wideo si saczerot gamoj tebat koni komentari, calienti di medlomom harde czeristu i zachlaki, czobie kata widet am sa ocar wideo se. Ახლა სანამუშელოდ ვიდეოზე გადავიდოდით, მანამდე მინდა შემოგთავაზოთ, ვისაც გინდათ განერიდოთ ქალაქის ხმაურს, დამიძურებულ ჰაერს და სიმშვიდე მოიპოვოთ სიმწვანე ცავზე გარემოში თბილისთან ახლოს, მაშინ თქვენთვის ნამდვილად შესაფერისი ადგილი იქნება საგურამოს მიდამოები. თბილისიდან 20 წუთის სავალზე საგურამოში შეიძინეთ აგარაკი, როგორც სასაფხულო დასასვენებელი, ასევე მუდმივად საცხოვრებელი ფართები. ფლეთილი ბაზალტის ქვისგან ნაშენი ეკოლოგიურად სუფთა, საუკეთესო თბოიზოლაციური თვისებების მქონე სახლები. 650 800 კვადრატული ეზოთი, ამავე ქვისგან ნაშენი ღობით, სახლში შეყვანილი კომუნიკაციებით, ახლად გაშენებულ პატარა უბანში მერცხლის ბუდემ. ტელეფონის ნომრები მითითებული აღწერაში. ეს ნამდვილად ის არჩევანია, მეგობრებო, რომელსაც თქვენ გააკეთებთ. Ახალი აღთქმის ბოლო წიგნი, როგორც იცით, იოანეს გამოცხადება. დაწვრილებით, ეს წიგნი აღწერს, თუ რა მოხდება მაშინ, როცა იესო ქრისტე ახსნის შვიდ ბეჭედს იმ წიგნს, რომელიც მამისაგან მიიღო. პირველი ოთხი ბეჭდის ახსნისას გამოვლენ მხედრები. თითო ბეჭედზე თითო და მათი გამოჩენა იქნება მეორედ მოსვლის მომასწავლებელი. იმის მიუხედავად, რომ ამ მხედრებს უწოდებენ ომს, შიმშილს, ეპიდემიასა და სიკვდილს, ბიბლიაში მხოლოდ ერთ-ერთ მათგანის სახელი წერია, ესაა სიკვდილი. დანარჩენი სამი სახელწოდებები ბიბლიის სხვადასხვა სახის განმარტებების შემდეგ დამკვიდრდა უკვე გადმოცემებში. მათი თანმიმდევრული სახელები ასეთია: თეთრი ცხენი, წითელი, ანუ მეწამული, შავი ცხენი და ჩალისფერი მწვანე ცხენი. ეს ადგილები ბიბლიის ერთ-ერთი ყველაზე საკამათო და იდუმალებით მოცული მონაკვეთებია. აი ახლა გადავიდეთ პირველი საიდუმლოების განხილვას და დავიწყოთ თეთრი ცხენით. კითხულობთ გამოცხადებაში და გთხოვთ, მეგობრებო, გულდასმით მისმინოთ. კვლავ ვიხილე, რომ კრაუმა ახსნა ერთი შვიდ ბეჭედთაგანი და მომესმა ოთხ ცხოველთაგან ერთ-ერთის მგრგვინავი ხმა. მოდი, დაჰა, თეთრი ცხენი და ზედ მჯდომარემ ხედარი მშვილდოსანი, რომელსაც მიეცა გვირგვინი და გამოვიდა მძლებელი, რათა სძლიოს მას. ამას ვკითხულობთ იოანეს გამოცხადების მეექვსე თავში. ახლა გადავიდეთ მცირე განმარტებაზე. წმინდა მამების განმარტებით, თეთრი მხედარი გამოხატავს ყალბმშვიდობას, რადგან მას მშვილდი უჭირავს და გვირგვინი ადგას თავზე. ის ცრუ რელიგიის სიმბოლოა, ზოგიერთი მკვლევარი და ქრისტიანული განხრა უფრო შორსაც მიდის და ამბობს, რომ ეს მხედარი იგივე თვითონ ანტიქრისტია. თეთრო მხედარმა უნდა დაიპყროს და დაიმორჩილოს ყველაფერი დედამიწის ზურგზე, რაც არსებობს. გააჩენს შინაომებს, იმის მიუხედავად, რომ ეს მხედარი მშვილდოსანია, ისრები არ აქვს. აი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საყურადღებო მომენტი, მას ისრები არ გააჩნია. ეს იმას ნიშნავს, რომ სამყაროს მბრძანებელი იარაღისა და ძალის გამოყენების გარეშე გახდება იგი. ამის გამო ზოგიერთი სწავლული მიიჩნევს, რომ ის შეიძლება თავად ანტიქრისტე კი არა, პირიქით შეიძლება უფალი იესო ქრისტეა, მაგრამ ამას კატეგორიულად უარყოფს ჩვენი ეკლესია. ასევე არის მოსაზრება სულიწმინდაზეს, თუმცა ეს აზრები უმცირესობაშია მოქცეული. გამოცხადების მე-19 თავში აღწერილი: იესოს თეთრ ცხენზე ზის, მაგრამ მას ბევრი გვირგვინი აქვს. აღწერილობაც ამისგან ბევრად განსხვავდება. შესაბამისად, თეთრი ცხენის ერთადერთი დატვირთვა, რაც შეიძლება აქედან გამოვიტანოთ, ის, რომ თავიდან ბოლომდე არის საიდუმლოებაში მოქცეული და რასაც უდიდესი ნაწილი იზიარებს, ეს არის თავად ანტიქრისტე. შემდეგი და ყველაზე მთავარი ერთ-ერთი წითელი ცხენი, მესამე. და როცა ახსნა მეორე ბეჭედი მომესმა ხმა მეორე ცხოველისა, რომელმაც თქვა: მოდი, გამოვიდა მეორე ცხენი, წითელი, და მასემ ჯდომს მიეცა მიწიდან მშვიდობის ახოცის ძალა,
რათა მუსრს ავლებდნენ ერთმანეთს და მიეცა მას მახვილი ძალიან დიდი. იონეს გამოცხადება თავი მეექვსი აკრეთვე. ახლა რა ხდება? მას უწოდებენ ომს. წითელი ფერი სისხლისა და ბრძოლას გამოხატავს. ზოგ თარგმანში ცეცხლოვანი ან ალისფერი ეწოდება. ამ ხედრის გამოჩენა გრებისა და კატასტროფების მომასწავლებელია. ხელში მახვილი უჭირავს და სადაც ფეხს დაადგამს უბედურებას მოიტანს. პირველი მხედრისგან განსხვავებით, თეთრი ცხენისგან განსხვავებით, წითელი ერებსა და სახელმწიფოებს დააპირისპირებს ერთმანეთთან. შეიძლება გაღვივო შუღლი თავად რელიგიებს შორისაც. მეტი ამის შესახებ ინფორმაცია პრაქტიკულად ბუნებაში არ არსებობს, მეგობრებო. შემდეგი, შავი ცხენი. და როცა ახსნა მესამე ბეჭედი, მომესმა ხმა მესამე ცხოველისა, რომელმაც თქვა: მოდი, გავიხედე და ჰა, შავი ცხენი და მას მჯდომს ხელთეპყრა სასწორი. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია საერთოდ ამ სასწორის მნიშვნელობა, მე ძალიან მაგრად ვაინტერესებს. და მომესმა ხმა ოთხ ცხოველ შორის, რომელმაც თქვა: საწაო პური დინარად და სამი საწაო ქერი დინარად, ხოლო ღვინოსა და ზეთს ნუავნებ. იგივე კლავ გამოცხადების მეექვსე თავი. პოპულარულ ენაზე მას შიმშილი ეწოდება. შავი ფერი უნაყოფიერებისა და გაჭირვების სიმბოლოა. მისი გამოჩენით გავრცელდება თაღლითური ვაჭრობები და მასიური შიმშილობა. მეექვსე მუხლი შეიძლება იმას ნიშნავდეს, რომ პურისა და ქერის ფასია იწევს და საშონად ძნელი გახდება. ქვინოთა ზეთი კი უცვლელად არჩება. ამის ერთ-ერთი ახსნა ისა, რომ შიმშილისა და კალიების მასიური შემოსევების დროს ყველაზე დიდ ზარალს მარცვლეულის დათესები მიიღებენ. ვაზი და ზეთის ხილი კი შედარებით უნებელი რჩება. სხვა ვერსიით ზეთი და ღვინო იესოს უკავშირდება, ანუ მისდამი ერთგულების შენარჩუნების სიმბოლოა, მაგრამ ამ მუხლის ბუკვალურად გაგება პრაქტიკულად შეუძლებელია, იმიტომ რომ გამოხატავს რაღაც მეტაფორას, რომლის გაგება ჩვენთვის პრაქტიკულად შეუძლებელია. მოდი ყველა ქრისტიანმა აღიაროთ ამის გაგება იმ დონემდე, რომ ჩვენ გარკვეული მნიშვნელობა გამოვიტანოთ თითოეული მხედრის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური, ეკონომიკური, თუნდაც ნებისმიერი სახის ეპიდემია პრაქტიკულად შეუძლებელი იმდენად განზოგადებული ინფორმაცია გვეცემა ამ კონკრეტულ საკითხებზე, ანუ კონკრეტულ მნიშვნელობაზე, რომ აქედან დასკვნის გამოტანა ძალიან რთულია. შემდეგი, ეს არის ბოლო, ანუ მეოთხე ცხენი, ჩალისფერი ცხენი. და როცა ახსნა მეოთხე ბეჭედი, მომესმა ხმა მეოთხე ცხოველისა, რომელმაც თქვა: მოდი. იგივე, ანუ ეს მეორდება სამივე ცხენის შემთხვევაში. შევხედე და აჰა, ჩალისფერი ცხენი, ხოლო სახელი მისი მხედრისა იყო სიკვდილი. ჯოჯოხეთი მოსდევდა მხედარს და მიეცა მას ხელმწიფება მეოთხედზე დედამიწისა, რათა მუსრი გააბლოს მახვილითა და შიმშილით, სიკვდილითა და მიწიან მხედრთა პირით. კვლავ გამოცხადების მეექვსე თავი. უძველეს ბერძნულ მანუსკრიპტებში ფერის აღმნიშვნელი სიტყვა არის ქლოროს, რაც წვანეს ნიშნავს. უფრო ფართო მნიშვნელობით ეს სიტყვა აღნიშნავს ავადმყოფურ ფერი მოხდილ მწვანეს, ანუ როგორ აღიქვს, ანუ როდესაც ადამიანი გარდაიცვლება, სახეს რაფელის დაკრავს და ახლობით იგივის თარგმნა უნდოდა გიორგი მთაწმინდელს, რომელიც დაავადებულ და სუსტებულ ადამიანს აქვს სახესე. ასევე, რა თქმა უნდა, გარდაცვლისას. სხვა ენებში სიტყვა მწვანე არ გამოხატავს იგივე აზრს, ამიტომ ავტორიტეტულ თარგმანებში ძირითადად ფერმტალი ან ნაცრისფერი წერია, თუმცა წმინდა გიორგი მთაწმინდელის თარგმანში მწვანე არის ნათარგმნი პირდაპირ. მეოთხე და უკანასკნელი მხედარი ბიბლიაში იწოდება სიკვდილად. ისევე როგორც თეთრი მეგობრებო, აი პარალელი გავავლოთ, მოდი, აქ ხარა არის საერთო მათ შორის. ასევე ცნობილია როგორც ფერქმტალი. სიკვდილის გარდა უწოდებენ ჭირსა და ეპიდემიას, რაც ალტერნატიული თარგმნებიდან გავრცელდა, მაგალითად იერუსალიმის ბიბლია. ამ მხედარს მოაქვს მასიური სენი, ხელში უჭირავს არაფერი, თუმცა უკან ჯოჯოხეთი მოყვება. მისი არმია, რაც მასშტაბური სიკვდილიანობის მოახლოებას მოასწავებს. ზოგიერთ ილუსტრაციაზე ცელი უჭირავს მას სიკვდილთან ასოცირების გამო, ზოგზე კი მახვილი. იშვიათად მას მიიჩნევდნენ უკვდავად, ანუ წინამორბედისგან განსხვავებით მისი მეფობა თითქოს სამუდამო იქნებოდა, თუმცა ქრისტიანები და ქრისტიანის სწავლელები ამას რა თქმა უნდა ეწინააღმდეგებიან. ახლა მეგობრებო, რა ზემიდა თქვენი ყურადღება შევაჩერო. არ გეგონოთ რომ გამოცხადება ერთადერთი ციგნია ბიბლიაში, სადაც წერია ამ ხედრებზე რაიმის სახის ინფორმაცია. სხვა მონაკვეთებში ვკითხულობთ, აი ხედრებზე ასევე ხილვა ჰქონდა ზაქარია წინასწარმეტყველსაც, ძველი აღთქმის მთავარ ერთ-ერთ წინასწარმეტყველს. წავიკითხოთ, მოდი. კვლავ ავახილე თვალი და ვიხილი, აჰა ოთხი ეტლი, ორ მთას შორის გამომავალი, მთები კი სპილენძისა იყო. პირველ ეტლში წითელი ცხენები იყო, მეორე ეტლში შავი.
მესამე ეტლში თეთრი ცხენები, მეოთხე ეტლში ალმაყები, ანუ ნისლისფერი, ესე რომ ვთქვათ. ხმა გავიხე და მუთხარი ანგელოს, რომელიც მელაპარაკებოდა. რა არის მეთქი ესენი, ჩემო ბატონო? მომიგო ანგელოსმა და მითხრა, ციცოცხლის სულია ესენი, ამ ადგილიდან გამომავალნი, სადაც მთელი ქვეყნის უფლის წინაშე დგანან. მათგან შავი ცხენი ჩრდილოეთის ქვეყნისკენ არის გამოსული, თეთრები კი მათ უკან გამოვიდნენ და ალმაყები სამხრეთის ქვეყნებისკენ მიდიან. ნისლისფერნი გამოვიდნენ და ქვეყნის შემოვლა მოინდომეს, უთხრა წადით. მოიარეთ ქვეყანა და მოიარეს ქვეყანა. დამიყვირა და ასე დამელაპარაკა. შეხედე ჩრდილოეთის ქვეყნისკენ გამოსულემა დააცხრეს ჩემი სული ჩრდილოეთის ქვეყანაში. არსებობს პარალელული ვერსებიც უახლოეს ისტორიიდან მიმართებაში. წითელი მხედრები, ნუ ზოგისთვის კომუნიზმის ანალოგად მიიჩნევა, ზოგისთვის შავი კაპიტალიზმი, ზოგისთვის ისლამის სახსრება და მოკლედ უამრავი ინტერპრეტაცია არსებობს, მაგრამ ინტერპრეტაციად რჩება. ამის შესახებ ზაქარია წინასწარმეტყველიც კი დაბნეული იყო, როგორც წაიკითხა. ანუ რის თქმა მინდა ამ ყველაფრით, რთულია ამ თემაზე საუბრის. ამიტომ იკავებს ეკლესია მათი განმარტებით თავს, შენ არ ვიცით რეალურად რას გამოხატავს და ნუ თქვენ თუ გაქვთ გარკვეული ვერსიები, ნუ წინ რა უდგას მაგ ინტერპრეტაციას, ხო? შეგიძლიათ ეს ვერსიები თქვენ დაბლა კომენტარებში გამოთქვათ, მეგობრებო. არის ვერსიაც, რომ ეს ხედრები თავარანგელოზები არიანო, მიქაელი, გაბრიელი, რაფაელი და ურიელი, მაგრამ ფაქტი ერთია, ჩვენთვის ეს ყველაფერი აუხსნელი და ჰიპოთეტიზირებული რჩება. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ და გარკვეული სუბიექტური ახსნა მოუძებნოთ ყველაფერს, მაგრამ რთულია ისეთი რთული წიგნის, როგორიც თვითონ გამოცხადება, მასზე დოგმატურად ან ესქატოლოგიურად ვიმშელოთ. სხვადასხვა მომდენო ვიდეოებში მინდა უფრო მეტი დრო დავუთმო აპოკალიფსის წერილების განხილვას, რაზეც მეტნაკლებად წმინდა მამებიც იკავებდნენ თავს ვისთვის რაიმე ზედმეტი ინტერპრეტაციისგან. ეს ყველაფერი ჩვენთვის, რა თქმა უნდა, არაბუკვალორია, რაც ნიშნავს თითოეული მხედარი რეალურად არის თუ არა ის ადამიანი, ან თუ ჭირი, ან უბედურება, ან თუ მრაც კატასტროფა, ეს ჩვენთვის, რა თქმა უნდა, მთლიანად დაფარულია. ან თუ რა არის მათი დანიშნულება, ან რა ექნება თმომომალში, ან თუ ალეგორიურად დაწერა იოანემ, რაში გამოიხატება მაინც და მაინც ამ ოთხი მხედრის როლი და მისია მიუწვდომელი იქნება ჩვენთვის ამ წიგნის აღსასრულამდე, იმიტომ რომ გამოცხადებაში წერია, რომ ბევრი რამის, კი არა, მთლიანი წიგნის გაგება მოხდება, როდესაც თავად წარწმედის, ანუ ანტიქრისტე მოვადე დამიწას. ასე რომ, მეგობრებო, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში თქვენეული ვარაუდები და ამის შესახებ მე ერთად ვიმშელოთ. არ მინდა ეხლა მე რაღაც ისეთი ჰიპოთეტური ვარაუდებისგან დახუნცლოთ, ესე რომ ვთქვათ, რაღაც შემიძლია დასკვნები ვაკეთო, მარტო იქიდან გამომდინარე, რომ არ მინდა მკრეხელობაში წამევიდეს ყველაფერი და რაღაც ის რაღაც კომუნიზმებს და ჰიტლერს დაუკავშიროს ყველაფერი. მე მაინტერესებს თქვენი აზრი ამათან და ამასთან დაკავშირებით და ძალიან გთხოვთ დაბალა კომენტარებში დაწერეთ. Ну, რავი, მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და რამოდენიმე დღე დაგემშვიდობებით და ისევ მალე დაუბრუნდებით ძალიან საინტერესო ვიდეოთი დროებით.